რომელიც და შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი. სასტონი მისცამ საჯმა გამორბენი დარტყმა საფათა მომენტი და 1-0 ნინოა ბრავო საოცარი გოლი ჩასვა. იან სტრაფად ნახოთ განმეორებით არა ერთხელ ეს ეპიზოდი. ნინუას გამორბენი თითქოს მონხილი აპირებდა დარტყმას, მაგრამ არა, ნინუამ შესანიშნავად ბილიარდის სიზუსტით შეიძლება ითქვას ჩაუსვა. ბულისკერიას ფეხბურთელები ბიძინა მახარობლიძე ფლანგიდან რუხაიას წინააღმდეგ საჯარიმოშია მახარობლიძე. ურთხავს მახარობლიძე, თუმცა თავის მხრივ ძალიან კარგი იყო ხოსე პერალესი. კუთხის ის რომ ეს შეტევა ვნახოთ ამ ეპიზოდში, დაფე არის ისე შეიძლება გამწავდეს სიტუაცია, ისევ დაფე ინარჩუნებს ბურ შეიძლება სიღრმისაკენ შეიძლება აქ დარტყმას, თუმცა არა დააგვიანა ყველაფერი, გაუშვა კარისკენ და კუთხური უნდა იყოს. კი ბატონო, კუთხური მარცხენა ფლანგიდან დინამო გაითამაშეს აუტი, ქავთარაძე საჯარიმოშია ჩააწოდა. ერთი გოლი ეკუთვნის კიკნაძეს, აქ საფათო მომენტი პაპავას დარტყმა კარესმართულებით, რომელიც არაზუსტია. გამორბენი გაითამაშეს დაბალი გადაცემით, დარტყმა კარესმართულებით, საფათო მომენტი კუტალია და ბულისკერია საოცარი სეივი, კიდევ ერთი დარტყმა გადარჩა ლოკომოტივი. მოპოვება კუტალია, მაგრამ ბოლოს მაინც დათმო корпуსის ვერ ჩადგმის საფუძველზე. კუტალიამ ბურთი აქ, კუტალია კიდევ ერთი ქმედება, დარტყმა და რა ბურთი ვერ გაიტანა. ანგისას ბაზაზე ბათუმის დინამოს წინააღმდეგ ჩატოდება საჯარიმოში და 2-0 კუტალია. ძალიან მაგარი გოლი კიდევ ერთი, რომელიც გაიტანეს დინამოელებმა. ახთა ყველაზე მაღლა, ახთა ყველაზე კარგად აჯობა. მეორე სართულზე ყველა საერთო და შეაგდო ძალიან ლამაზი ბურთი. ჩატოდება მაღალი საჯარიმოში და ხედავთ როგორ მარტივად მოახერხა ყველაფრის გაკეთება. ლევან კუტალია ნინუამ საგოლე პასიც მიითვალა ყველაფერთან ერთად თავის ანგარიშზე. აი კიდევ ერთხელ დაარტყა თანაც უბრალოდ იქ, სადაც უნდა დაერტყა ამ ეპიზოდში კუტალიას. 2-0. სხვათა შორის საინტერესო გახლავთ ის, რომ ლოკომოტივის წარმატებული სვლა დაიწყო 15 მაის დინამოსთან გამარჯვების შემდეგ, როგორც გითხარი. ჩაწოდება საჯარიმოში თავით მოქმედებს გურეშიძე, გამოიტანა ბურთი, ბურთი ისევ მიუგორდა ნინუას, თუმცა არა, მაინც დაიტოვეს დინამოელებმა. შენგელია დარტყმა შორიდან, კიდევ ერთი დარტყმა და 3-0. ნოდარ ქავთარაძე 3-0 საოცარ ფორმაშია თბილისის დინამო. აი ნახოთ შენგელიას უძლიერესი გასროლა შორიდან, მოიგერია ბულისკერიამ და შემდგომ დაამატა ერთი შეხებით ქავთარაძემ, რომელმაც დალა და გამოიყვანა კიდეც იგი იკაჩეიშუმა. კიდევ ერთი დარტყმა! არ ვიცი, არ ვიცი, რა ხდება 4-0. მეორე საჯარიმო ნინუა შესრულებით, საოცარი დარტყმა, საოცარი გოლი და გაშეშებული დემეტრე ბულისკერია კიდევ ერთხელ დღევანდელ მატჩში. აი დავაკვირდეთ ამ დარტყმას. შესანიშნავი დარტყმა. ბოლო ორ თამაში, ბოლო თამაშ ნახევარში, ასე ვთქვათ, სამი ჯარი ნინუას კარგი გადაცემა შენგელიაზე. შენგელია შეუტევს და ძალიან საფათოა ყოველთვის ასეთ მომენტებში. შენგელია ჩაწოდება საჯარიმოში. ვეღარ მოახერხა ამ ბურთზე თამაში კუტალია, მაგრამ და შანსი შემდგომ პასი მარჯვენა ფლანგზე შულაია. არის ძალიან დიდი სიურცე. დარტყმა კარის მიმართულებით და 5-0. საოცარი გოლი გაიტანა ახლა შულაიამ. და ძალიან უთხვის სახით მოდის და ბრუნდება უკან თავისი ნახევრისაკენ და ალბათ ახლა აი ნახოთ ეს გოლი კიდევ ერთხელ შულაიას. კი, საკმაოდ დიდი რიკოშეტი იყო. დარტყმა ასეთი არ გამოდიოდა საერთოდ, მაგრამ საბოლოო ჯამში ასევე როტერდამის სპარტა 2-2 მორჩა ის მატჩი. აქ საფათო მომენტი და აი როგორ არ გაუმართლა ლოკომოტივს. ნამოლემა ნინუა ჩაწოდება. კარი 6-0. არ ვიცი, ნიკა ნინუას ბენეფიცია დღეს 2 ჯარიმა 2 საგოლე გადაცემა. და კარიმაც გაიტანა კიდევ ერთი გოლი. თავის მეორე შეხვედრაში მეორე ბურთი ჯერჯერობით. 6-0. თქვა უნდა არ ჭირდება. აი ნახოთ განმეორებით ეს ეპიზოდი. კლავაც კონდა ადგილი უყურადღებობას, იქ რატომღაც დარჩა ასე შვიდადაც ხნარად ნინუა ლოკომოტივის ფეხბურთელებს, შემდგომ უკვე
ისეთი პასი გაუკეთა საჯარიმო შეუძლებელი იყო. ამ გოლის დაახლოებით 80% მეექვსე გოლის 80%. აი ია შეინარჩუნა ბურთი, პასიც გააკეთა შესანიშნავი ქავთარაძე და ძალიან სახიფათო შეტევა დინამოელთა შესრულებით. პასი ნინუა ერთი შეხებით დაარტყა.